ჩვენ გვახსოვს, რომ აგვისტო ამ სახელწოდებით ქუთაისში აგვისტოს ომის ამსახველი ფოტოგამოფენა მოეწყო. გამოფენა ფოტოკინო მატიანესა და საბრძოლო დიდების მუზეუმმა აგვისტოს ომისა და ომში დაღუპულ გმირთა გასახსენებლად გამართა. ფოტომატიანეს მუზეუმმა გამოფინა ის ნამუშევრები, რომლებიც არის ქუთაისელი ფოტოგრაფების გადაღებული და ასახავს იმდროინდელი ომის პერიოდის ქუთაისის მოვლენებს ყოველდღიურ, სადაც ომის განმავლობაში მიმდინარეობდა. ადგილზე ხელისუფლების წარმომადგენლები იმყოფებოდნენ, რომლებმაც ჯარისკაცებთან ერთად ომში დაღუპულ გმირთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს. მოგვიანებით კი დაღუპულთა სულის მოსახსენიებელი პარაკლისი გადაიხადეს. 10 წელი გავიდა აგვისტოს ომიდან, ჩვენ დღეს ვგლოვობთ ჩვენს გმირებს, რომლებმაც თავი გაწიდეს საქართველოს თვლიანობას. ქუთაისიდან დაღუპული არის 9 ადამიანი, დიდება მათ სამარადისო, სამწუხაროდ დღეს ჩვენი ქვეყნის გარკვეული ტერიტორია ისევ ოკუპირებულია რუსეთის საოკუპაციო ჯარების მიერ. ეს ოკუპაცია ჩვენთვის არის სამწუხარო ისტორიული რეალობა, მაგრამ საქართველო და ქართველიერი არაპირებს ამას შეგუოს და ჩვენ აუცილებლად ერთად გავიმარჯვებთ და საქართველო საბოლოოდ იქნება მთლიანი და ერთიანი ქვეყანა. დიდება გმირებს. 10 წელი გავედა იმ სამწუხარო დღიდან, რომელსაც უახლოეს ისტორიაში საქართველო-რუსეთის აგვისტოს ომის სახელი დაერქვა. იმერეთის მასშტაბით 34 ლაშკაცი კაცი წავიდა ამ ბრძოლაში, რომელიც უკან ვეღარ დაბრუნდა სამწუხაროდ. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მათ ოჯახებს მიუსამძიმრო. მეთან ათელში ამყოფოს ეს ადამიანები და მინდა უსურო მთელ ჩვენ ქვეყანას, ეს იყოს ბოლო მსხვერპლი გაღებული უახლოეს ისტორიაში. ჩვენ დღეს პატივი მივაგეთ რუსული აგრესიის წინააღმდეგ მებრძოლ გმირებს. ჩვენ ქეცვიხრით მათი ვაჟკაცობის წინაშე. ისინი არიან თითოეული ჩვენთაგანის, თითოეული ჯარისკაცის შთაგონების წყარო, დემსახუროთ საქართველოს თუნდაც საკუთარი სიცოცხლის პასუხი. გმირთა მემორიალზე აგვისტოს ომში დაღუპულ ჯარისკაცთა ოჯახის წევრებიც იმყოფებოდნენ, რომლებმაც იქ მისულ ადამიანებს მადლობა გადაუხადეს. 10 წელი დამთავრდა დღეს. 2008 წლის აგვისტოს ომიდან 10 წელი დამთავრდა. დაღუპული ბიჭები არიან, გმირები არიან, სამშობლოსთვის, ოჯახებისთვის, შვილებისთვის, ყველასთვის დიდი გმირი ბიჭები არიან. მადლობა ყველას ჩვენი შვილების გახსენებისთვის და დიდება მათ სულს და მათ საფლავებს. 2008 წლის აგვისტოს რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ 10 წელი გავიდა, თუმცა მიუხედავად ამისა კონფლიქტი ისევ გრძელდება და მცოცავი ოკუპაციით რუსეთი საქართველოს ტერიტორიებს კვლავ ითვისებს. თინათინ სულაკაძე და აჩიკო გაბრიჩიძე, ტელეკომპანია მეგატივისთვის.